მადლიერია რომ მოგზავნით და დაინტერესდით დღევანდელი თემის თემა დღეს ჩვენი შეკრების მიზეზი არის მიუსაფარ ბავშვებზე, ანუ ქუჩაში მცხოვრებ ბავშვების პრობლემატიკასთან დაკავშირებით შევიკრიბეთ ახლა. Ამაზე სასაუბროდ არიან ძვირფასი სტუმრები, ქალბატონი თამარ შარაშიძე, ბავშვთა ახალგაზრდა პროგრამის მენეჯერი, საქართველოს კარიტასის წარმომადგენელი, ქალბატონი მაია მგელიაშვილი, რომელიც არის მოზგჟენის ბავშვთა დაცვის მომსახურებათა და ადვოკატირების მენეჯერი და ქალბატონი ირინა წერეთელი ჯანდაცვის სამინისტროდან, რომელიც გახლავთ სოციალური მომსახურების სააგენტოს წარმომადგენელი. მე ვარ თიკო ცომაია, საქართველოს საზოგადოების საქმეთა ინსტიტუტის პროფესორი. ესე იგი, ეს საკითხი ჩემთვის იმდენად იყო მნიშვნელოვანი ასევე, რომ თვალყურს ვადევნებ ბავშვთა უფლებების დაცვას და ბავშვის ერთ-ერთი მთავარი უფლებაა, რომ იყოს იზრდებოდეს ოჯახში. და ერთ-ერთი ძალიან დიდი პრობლემა ბავშვთა უფლებების დაცვის ნაწილში ის არის, რომ არსებობენ ადამიანები, ბავშვები, რომლებიც ქუჩაში ცხოვრობენ და რიგი საკანონმდებლო ცვლილებები განხორციელდა იმისათვის, რომ ეს პრობლემა მოწესრიგებულიყო. ერთი წელი ხდება პრაქტიკულად იანვარში მივიღეთ ეს კანონი. გვაინტერესებს რა შეიცვალა, ჯერ რა ცვლილებები განხორციელდა და რა შეიცვალა ამასთან დაკავშირებით. ამას ეს შეკრება ასევე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დაახლოებით იგივე ომბუდსმენის ანგარიში ნახსენები იყო, რომ მაინც და მაინც მედია არ აშუქებს სიღრმისეულად ამ საკითხს და რასაკვირველია ჩვენი ასე ვთქვათ შეჯამება და მიმოხილვა იმ თემის თუ სადა ვართ, როგორ ვითარდებით და წინ რა გამოწვევებია ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ მაშინ ისევ ქრონოლოგიას რომ მივყვეთ, 2013 წლიდან ამოქმედა სახელმწიფო პროგრამა, რომელშიც პროგრამულად შევიდა მიუსაფარ ბავშვთა უფლებების პროგრამა და სახელმწიფო აღიარა პრობლემა და დაიწყო ბავშვებს ამ პრობლემაზე მუშაობა. ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციები, რამოდენიმე ორგანიზაცია ამ პრობლემას ძალიან დიდი ხანია ვებრძოდით მანამდეც, თუმცა რაღაც ცალკეული შედეგები ჰქონდა, მაგრამ სისტემურად პრობლემა არ გვარდებოდა. 2013 წლიდან სააგენტოსთან ჭიდრო თანამშრომლობით სახელმწიფო სოციალური მუშაკი ჩვენ გვერდზერაც და გვაქვს შედეგები, თუმცა ძალიან ბევრი ხარვეზი იყო საკანონმდებლო, ვიყავით საერთაშორისი სამუშაო ჯგუფის წევრები და მომზადდა კანონპროექტი, რომელიც იანვარში მომზადდა და წარადგინა პარლამენტს და სექტემბრიდან შევიდა ძალაში. რაც შეეხება თვითონ კანონში ცვლილებას, როგორც ასეთი გაჩნდა ტერმინი მიუსაფარი ბავშვი, ამითი მოგვარდა რაღაც პრობლემა და წინ გადადგმული ნაბიჯერის, მაგალითად ბავშვებისთვის დოკუმენტაციის მოგვარება ბევრად გაგვიმარტივდა და ამაზე არის მიბმული. ეს არ ნიშნავს, რომ ბავშვთა დოკუმენტაცია არ ქონდა, მანამდე ჩვენ მას არ ვემსახურებოდით. რა თქმა უნდა, ბავშვს ვემსახურებოდით, თუმცა იყო ხარვეზები, ვერ ხდებოდა ბავშვის სკოლაში რეინტეგრირება, როცა ან სამედიცინო საჭიროება იყო, ყველგან სჭირდებოდა დოკუმენტები. ანუ ეს დადებითი მხარე, რაც მოიტანა კანონის ცვლილება. ასევე ალბათ ირინა უფრო მეც ისაუბრებს ამაზე, რაც შეეხება სოციალური მუშაკის უფლებების და შეუძლია უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლის გარეშეც სოციალურ მუშაკმა მოდელავისგან განაცალკევას ბავშვი. ანუ დადებითი ცვლილებები გვაქვს, მაგრამ პრობლემები გვაქვს აღსრულებასთან, თუ არის კანონი და არის მისი აღსრულება. ანუ რამდენად შევძლებთ ჩვენ საქართველოში იმ რესურსით, რაც გვაქვს სოციალური მუშაკები, რომ ამ ხოლმე პრობლემას გავუმჯობესოთ. და აი თქვენ როგორც ამ საკითხის ასე ვთქვათ ადვოკატი და ექსპერტი, როგორ შეაფასებთ აი განხორციელებულ, აი კონკრეტულად? ანუ მე ვაფასებ დადებითად საკანონმდებლო ცვლილებას, მაგრამ საკანონმდებლო ცვლილებას უნდა მოყვეს აღსრულება. აღსრულება სჭირდება უკვე ქმედითი ნაბიჯები, სჭირდება სოციალური მუშაკების როლის გაძლიერება, ანუ თუ რაოდენობრივად არ გაიზარდა. გაძლიერდა, ხო მგონი, როლი კი გაძლიერდა, მაგრამ როლი გაძლიერდა, მაგრამ ის რესურსი, რაც არის 240 სოციალური მუშაკი ამ პრობლემას ვერ მოერევა. ანუ რეალურად გამოჩნდა, რომ
240 მუშაკი ვერ მოერევა, ხო? ეს გამიჩნდა. ასევე თუ პარალელურად სახელმწიფო არ დაიწყოს ზრუნვა პრევენციაზე, უკვე შორს წასული პრობლემის მოგვარება არის გაცილებით რთული. როდესაც პრევენციაზე ვიწყებთ მუშაობას, რომ ბავშვი აღარ გავიდეს ქუჩაში, ანუ ის ვინც არის ქუჩაში, ჩვენ იმას ნელ-ნელა უნდა მოვერიოთ და ახალი кейსები არ უნდა წარმოიშვას. თუ პრევენციაზე არ მუშაობთ, უკვე ბავშვი ქუჩაში გადის, მერე შემდგომ უკვე ძალიან რთული ხდება. როდის ხდებიან ბავშვები ქუჩაში? აი რა ასაკიდან? თუ გვაქვს ეს მონაცემები? მე მგონი ყველა თქვენგანი ხვდებით დაჯვალედინებზე, საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებზე ნებისმიერი ასაკის ბავშვი. ჩვილობიდან დაწყებული მმართველობა. ვინ არიან ეს ბავშვები და იდენტიფიცირებული ბავშვები და რას ნიშნავს? ხა იდენტიფიცირებული ბავშვი. იდენტიფიცირებულია ბავშვი, რომელიც 2013 წლიდან, 2013 წლის სექტემბრის თვიდან დღევანდლამდე სოციალური მომსახურების სააგენტოს უფროსი სოციალური მუშაკების მიერ იდენტიფიცირებული იქნენ როგორც მიუსაფარი ბავშვები. ესეთი ბავშვების რაოდენობა დღის მდგომარეობით არის 710. ანუ ვინც ოფიციალურად აი დღევანდელი მონაცემით ეს 710 ბავშვი, რომელიც იქნა იდენტიფიცირებული 2 წლის განმავლობაში. ანუ რომელსაც გაიხსნა ანკეტა. ხოლო თბილისში და ქუთაისში იქნა იდენტიფიცირებული ძირითადად ამ ორ ქალაქში, რუსთავში, რადგან სხვაგან ჩვენ არ გვყავს მობილური ჯგუფები. ანუ კიდევ ერთი დიდი ქალაქი, რომელიც არის ესეც ბათუმი და იქ ჯერჯერობით არ ფუნქციონირებს მობილური ჯგუფი. ანუ კითხვა დგას შემდეგნაირად სერვისებზეც შეგვეკითხები და არის თუ არის საკმარისი ეს სერვისები, რასაც ჩვენ ვახორციელებთ. ჩვენ ვახობთ, თუ კი ბავშვების იდენტიფიცირება გაიზრდება, ვიცით რომ კიდევ სხვა ბავშვებიც არიან ქუჩაში, რომელსაც ჩვენ ვერ ვწყდებით დღევანდელი რესურსით. თუ იქნება უფრო მეტი მობილური ჯგუფი, თავისთავად გაიზრდება ბავშვების იდენტიფიცირება. აი შემდეგ უკვე დადგება საკითხი ჭირდება და მეტი სერვისი. ეს იდენტიფიცირებულია 710 ბავშვი. ამ 710 ბავშვიდან ინტერვენცია ის რომ მათ გარკვეული წესის დახმარება მიიღეს ჩვენი პროგრამიდან, ეს არ არის მხოლოდ თავშესაფრთხის ნაყოფა, არის ის რომ მათ შეიძლება ჭირდებოდათ სამედიცინო შარება, შეიძლება ჭირდებოდათ დოკუმენტაციის მოწესრიგება, შეიძლება ჭირდებოდათ რაღაცა კონკრეტული სერვისი, რომელიც მათ გაეწიათ. ანუ ესეთი ბავშვების რაოდენობა, რაც ჩვენ ვიცით, არის 710 დღევანდელი მდგომარეობით. საშუალოდ გართვა ჩვენ გვქონდა და დავიწყეთ ეს პროგრამა, რომ საშუალოდ უნდა გვემუშავა 1600 ბავშვთან, ხო, რაც ბოლო კვლევა, რომელიც ჩატარდა ეს გახლავთ 2007 წლის კვლევა და ამ კვლევამ გამოაჩინა, რომ საშუალოდ საქართველოს შემთხვევისთვის იყო 1600 ბავშვი, ხო, ქუჩაში ცხოვრობს და მომუშავე. ანუ 1600-დან ჩვენ 710-დან ვიმუშავეთ და კონკრეტულად იდენტიფიკაცია მოვახდინეთ ამ ბავშვების გამოდის, რომ დაგვიგვაროს ფაქტურად ამ მოსახლეობის რამდენი პროცენტი. დაახლოებით ნახევარი მაინც მოვიცავთ, ხო? ასეთი გათვლებით უწავებთ. მაგრამ ეს 2007 წლის მონაცემები რამდენად ასე ვთქვათ რა თქმა უნდა, რეალური ნამდვილად იყო იმ დროისთვის, მაგრამ ამ დროისთვის ცოტა ძნელი სამსჯელოა. ძალიან მგონი გასული. კი, მაგრამ ჩვენი ბავშვების ქუჩაში ცხოვრობ და მომუშავე ბავშვების რაოდენობა ძირითადად გაიზარდა, ანუ ის რასაც ჩვენ ზრდას ვეძახით, აზერბაიჯანიდან შემოდინებული ბავშვების ხარჯზე. დანარჩენის მოსახლეობა რაც იყო, ფაქტიურად იმის შემდეგ, ისების ოჯახები და ისების ბავშვები ეწევიან ქუჩაში ცხოვრებას და მუშაობას, რა თქმა უნდა, ზოგიერთი ახალი შეუერთდა, მაგრამ დაახლოებით 20% ამ ბავშვების ჩვენგან იდენტიფიცირებულების ისევ არიან აზერბაიჯანიდან შემოსული ბავშვები. ანუ ეთნიკურად რომ მივყვეთ, ახლა ჩვენ ეთნიკური დაყოფის მიხედვით, ამ ბავშვების დაახლოებით 45% არის ქართველი იდენტიფიცირებული საუბარი, ანუ მითი იმის შესახებ, რომ ეს ეთნიკური უმცირესობებია, მხოლოდ რა თქმა უნდა აიევანი იმსხვევა. შემდგომ დაახლოებით 18% არის ბოშა, მოლდოვური რუმინული წარმოშობის ბოშები, რომლებიც სტაბილურად საქართველოს მოსახლეები არიან სულ მცირე 2-3 თაობის განმავლობაში. დაახლოებით 20% გახლავთ აზერბაიჯანიდან შემოსული ქურთების ეთნიკური ჯგუფი, ან შერეული, მაგრამ აზერბაიჯანიდან შემოსული ბავშვები ოჯახებთან ერთად და დანარჩენი უკვე არის შერეული ეთნიკური წარმომავლობის ჯგუფი. ვინ ასაკობრივ გადაყოფას რაც შეეხება, ძირითადად როგორც თამარმა ბრძანა, ეს არიან ბავშვები 0-დან 18 წლამდე, ძირითადად კატეგორიას, რომელიც არ უნდა დავყოთ მათ ბავშვების ცხოვრების მოწყალებას და ბავშვები, რომლებიც მუშაობენ, ანუ ორ ნაწილად იყოფიან. მუშაობა რა ახლა საქმე, რომ სხვადასხვა ტიპები ხდება.
პატარა ასაკის ბავშვები უფრო ძირითადად ქუჩაში ჩვენ ხვდებით მათხოვრი, ანუ მოწყალების მთხოვნელი ბავშვები არიან დაახლოებით 12 წლამდე. ამის შემდეგ სადღაც 13-14 წლიდან ეს საქმიანობის ტიპი უფრო ნაკლებად ხდება. მერე ეს ბავშვები გადადიან იმაზე, რომ ან ისეთი ტერმინი უნდა გამოვიყენოთ, ასე ჩვენ აპახავებენ, ხო? ანუ ზედამხედველობას უწევენ პატარა ასაკის ბავშვებს და მათგანი აქვს კონკრეტული რაოდენობის თანხა, ან უკვე ზოგიერთი მათგანი გადადის პროსტიტუციაში და თქვათ კრიმინალური პასუხისმგებლობის ასაკის დადგომამდე ასევე ეწევიან ცვლილებმომხმარებლობას, ჯართის შეგროვებას, ვაჭრობას, რაღაცა კონკრეტული ნივთებით, ხატებით, სანქციებით და ასე შემდეგ. Იცით რა არის ეს წესში დავუბრუნდები ემოციათა ამოსვლებას, ანუ მე ზოგადად ქუჩაში ვიწოდებ ცხოვრობ და მუშაობ ბავშვებთან, ბავშვებთან მუშაობ საკუთარ დიდი ხანია. მაშინ დაახლოებით 19 წლის ვიყავი, ანუ ძალიან პატარა, ასე ვთქვათ. და მიზახაც გავუდგე ინტეგრუნდები წარსულში, რომ პერიოდში ეს იყო 93-94 წლები, რაღაცა ფუფუნებისაგან წარმოადგენდა სახელმწიფო სტრუქტურების ასეთი ჩართულობა, როგორც ეხლა. და ამაზე დიდი ბედნიერება ყოველ შემთხვევაში არაფერი არ არის, იმიტომ რომ არანაირი იდენტიფიცირება არ ხდებოდა ამ ბავშვების და საერთოდ იგნორირებულების საზოგადოების მხრიდან და მოკლედ მაშინ დაუჯერებელი იყო, რომ მომავალში ასეთი ნაბიჯები გადაიქმნებოდა. დღესდღეობით რაც შეეხება იმ პრაქტიკიდან გამომდინარე დღევანდელი გადასახედიდან მიღწევები და პროგრესის შედეგი ეფექტი არის, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი. პარალელებს რომ ავლიათ აქედან გამომდინარე, როგორც სოციალური მუშაკი 2009 წლიდან სოციალური მუშაკი და დღესდღეობით უკვე ეს რეფერალის 2009 წლიდან სექტემბრიდან სპეციფიკება სოციალური მუშაკის ეწევა იმის რომ ერთპიროვნულად მიიღოს გადაწყვეტილება, როდესაც ძალადობა ეხება ბავშვს, მოსახლეობის ბავშვი იქნება უბრალოდ ძალადობის მსხვერპლი და იმ შემთხვევაში თუ ხედავს საშუალებას გამოიყვანოს ოჯახიდან ერთპიროვნულად იღებს ამის გადაწყვეტილებას და ეს არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ ამ შესაძლებლობა არ ქონდა სოციალურ მუშაკს და გადაიყვანოს რა თქმა უნდა უკვე სხვა მომსახურებაში, სხვა სერვისში, ეს არის რა თქმა უნდა ძალიან კარგი. რაც შეეხება ზოგადად შედეგს, აი როგორც გავუწევთ მარიამ ახსენა 2014-16 წლებში 710 ბავშვთან გვაქვს, ან მობილურ ჯგუფს უკვე კომუნიკაცია დამყარდა 710 ბავშვთან, აქედან დაახლოებით 517 ჩაერთო მომსახურებაში, ნაწილი დაახლოებით 153 დღევანდელი მონაცემებით არის მომსახურებას, ტრის ცენტრის მომსახურებას იღებს, ხოლო 72 ბავშვი იღებს ქარიშხალის მომსახურებას. და რაც შეეხება ხომ პირადად უშუალო კონტაქტი მაქვს ამ ბავშვებთან, ბავშვებთან, სადაც პარიზში ეწოდებული ოფისი ზუსტად იქ ცხოვრობენ ეს ბავშვები და რომ წარმოვიდგინოთ, როგორ ხდება რეაბილიტაცია მათი და მართლა შედეგებს და გავდივართ, ეს არის რა თქმა უნდა ძალიან მისასალმებელი. თუმცა ქალბატონთან ეს ფაქტები ამ შემთხვევაში რესურსი არის მწირი, საქართველოს მასშტაბით ფუნქციონირებს მოქმედებს მხოლოდ ეს არის ქალაქი თურქსტანი და ქალაქი თბილისი, უბრალოდ ქალაქი ქუთაისი და ქალაქი თბილისი და რა თქმა უნდა მობილური ჯგუფების მეტი რაოდენობა იქნებოდა უფრო ეფექტური შედეგს მოხდა უკეთეს, თუმცა იმ რესურსით რაც დღეს გვაქვს ყოველ შემთხვევაში ჩემი პრაქტიკიდან შემიძლია მოგივიდეთ მაგალითი ბავშვები, რომლებიც მთავრობენ თავშესაფარს, ადრეალურ თავშესაფარს და გადაყვანს სხვა სერვისში, სულიერ რეაბილიტირებულები, ბავშვები, რომლებიც დაახლოებით 1 წლის წინ ცხოვრობდნენ ქუჩაში და ჰქონდათ სხვა გამოცდილება და ამ ეტაპზე უკვე არიან საგამოძიებო სისტემაში ჩართული და საკმაოდ ესე ვთქვათ რეაბილიტაცია გაუძლები და მომავალში აღარ აქვს და არიან ინტეგრირებულები, ასე ვთქვათ. ასე რომ ამ ეტაპზე აი წარსულის პარალელებს თუ გავუყურებთ, რა თქმა უნდა შედეგი ძალისხმევით ამ ეტაპზე. ცხადია 90-იანი წლებიდან ეხლა ძალიან დიდი აქ იმაზე საუბარია 90-იანი წლებთან პარალელურად კი არა, ვთქვათ 2013 წელთან შედარებითაც კი არის შედეგი. აქ არ საუბრობ ჩვენ უბრალოდ რასაც ვამბობთ არის ის რომ რა თქმა უნდა ძნელი ასახსნელია საზოგადოებისთვის კიდევ ერთხელ ვიწერებთ რომ საზოგადოებას უნდა მყისიერი შედეგი. ჩვენ საუბრობთ იმაზე რომ ადამიანი რომელიც 5 წელი ქუჩაში 2 წელი და კიდევ 1 წელი იმისი 3 თვეში რეაბილიტაციის და 2 თვეში რეაბილიტაციის ილუზია ზოგადად მეგონა მე ფაქტობრივად დავშვებ მას მე რაც ხდება იდენტიფიცირება ამ ბავშვების და რაღაცა სერვისებისკენ გადამისამართება. ანუ რამდენად ხდება მე იმ სერვისებში მათი გაჩერება. ხდება რა ხო? ანუ ეს ამას თუ შეიძლება რომ ამაზე ის როგორ არის 100%-იანი შედეგი არც დაგვისახავს მიზნად რომ 100%-იანი შედეგით ჩვენ გამოვიდოდით და დავდებდით რომ ბავშვი რომელიც მობილურ ჯგუფს
ჯგუფს გადაყავს სერვისში 3 ცენტში ან 24 საათიან თავშესაფარში, ყველას დავასტაბილურებდით და ყველა სამიმუშო მოქალაქეებად გაიზარდეთ. რა თქმა უნდა, გვაქვს ჩვენს შავარდნები და ვერ ვახცევთ, ბავშვებთან შედეგებით ხდება მათი უკან ვიბრუნება, მაგრამ გვაქვს ისეთი кейსები, რომლებიც ბავშვები არიან დასტაბილურებულები, დღეს ცხოვრობენ მიმღებ ოჯახებში, ან მცირე საოჯახო ტიპის სახლებში და არიან აბსოლუტურად საზოგადოების სრულფასოვანი წევრები, ჩართული არიან სკოლაში, ემზადებიან ზოგი პროფესიურისთვის, ზოგი უმაღლესისთვის, მაგრამ ანუ ძალიან მცირე დრო არის გასული იმისთვის, რომ ჩვენ დღეს შედეგებზე ვისაუბროთ ფართო მასშტაბებით. თუმცა უნდა ვისაუბროთ პრობლემებზე, რომ გავამახვილოთ უფრო მეტი ყურადღება პრევენციაზე, რომ ხვალ არ გაიზარდოს რიცხვი ქუჩაში გამოსვლები. როგორ რა უნდა განხორციელდეს იმისათვის, რომ ეფექტურად მოხდეს მაშინ პრევენცია? ჯგუფის ბავშვების იდენტიფიცირება პირველ რიგში, ანუ ეს არის ძალიან ესეთი სისტემა შეიძლება შემუშავა, არ არის ამისი გაკეთება. ანუ ჩვენ როდესაც იგივე ახალი რეფერატის ფარგლებში გვაქვს ამ ყავს ჩართული ამდენი უწყება, ანუ რატომღაც დღესდღეობით ხედავთ საქართველოში ხა ცოტა უფრო ღრმად რომ წავიდეთ სოციალური მუშაკის და სოციალური სამუშაოსი უკავშირდება მხოლოდ და მხოლოდ მეურვეობის და მსმენელობის ორგანოს, რაც არც საერთაშორისო პრაქტიკა არ არის ესეთი და ზოგადად არც სოციალური სამუშაოს კონცეფცია არ არის ესეთი. სოციალური სამუშაო რომ არის მეურვეობის და მსმენელობის ორგანოში, ეს არის სოციალური სამუშაოს ერთ-ერთი უწყების ფორმა, მაგრამ არა ერთადერთი. ანუ ამ შემთხვევაში, როდესაც სოციალური მუშაკი მოღვაწეობს პრევენციულ დონეზე, ეს არის სოციალური მუშაკი, რომელიც შეიძლება იყოს ადგილობრივი თვითმმართველობის დონეზე, ანუ რომელსაც შეხება აქვს უშუალოდ იმ მოსახლეობასთან, სადაც იგი მუშაობს, ეს უნდა იყოს სოციალური მუშაკი სკოლის დონეზე, ეს უნდა იყოს სოციალური მუშაკი შეიძლება ჯანდაცვის უწყების დონეზე, იქიდან უნდა გროვდებოდეს და კიდევ ბევრი სხვა შეგვიძლია ვიფიქროთ კიდევ რაც მე ხა დამავიწყდა, რომ შეიძლება აი ზუსტად ისინი უნდა აწვდიდნენ ამ ინფორმაციას ხუნახლებოდეს ურთიერთგაცვლა ინფორმაციის რისკ ჯგუფის ბავშვებთან დაკავშირებით. ბავშვი, რომელიც არ დადეთ თქვენ თქვით, სათხრებია ბავშვები, რატო გადადიან ისინი სკოლიდან. როდესაც ბავშვი 90 დღის განმავლობაში უკვე არ მიდის სკოლაში, ხო, ეს უკვე მე ამ რიცხვის საკითხი დგება სკოლა 90 გაცდენა როდესაც არის. ანუ სანამ იგი ქუჩაში არ გავა მაგალითად, სანამ არის შესაძლებელი ამ ბავშვის იდენტიფიცირება და იქ ანუ კითხობის დასმა, რომ რა ხდება მის ცხოვრებაში ისეთი, რა ხდება მის ოჯახში ისეთი, რომ ბავშვმა დაკარგა სკოლის ინტერესი, ან აღარ აქვს შესაძლებელი. აი ეს არის რისკის ჯგუფის ბავშვები, რომლებიც პოტენციურად ამარაგებენ მერე აი ამ ქუჩაში ცხოვრებ ბავშვების მოსახლეობას, ესე რომ ის ყველა ბავშვი, რომელიც რისკის ჯგუფს მიეკუთვნება, ხვალ პოტენციურად არის ბავშვი, რომელიც იქნება ჩართული აი ამ მათხოვრობა, მოწყარების თხოვნა, თქო, შრომითი ექსპლუატაციის და ასე შემდეგ ქსელში. ხარდმაედა, აი არ ხდება სკოლებიდან ამ ზუსტად ინფორმაციის დროულად მოწოდება. მე ვიქნებ დაკავშირებით შეიძლება ვიცით, არის ძალიან ცუდი რაღაცა ეხლა რასაც ვთქვი, მაგრამ ეს არის რეალობა. სკოლას მიმღებლობა ამ ბავშვების არ აქვს პლატი, ისე როგორც უნდა ქონდეს. ძალიან ბევრ პრობლემას ვაცდებ მე პირადად ამასთან დაკავშირებით და ანუ როგორც ასეთი რისკ ჯგუფი, რასაც ახლა ქალბატონი მაია საუბრობდა, ამაზე ნაკლებად ანუ ეს ინფორმაციის მოწოდება, რომ გვაწოდონ ბავშვები ნაკლებად ხდება, მაგრამ ის ბავშვები, რომლებიც ჩართულები ან საგანმანათლებლო დაწესებულებაში არიან, მათი მიმღებლობაც არ არის ისე, როგორც უნდა იყოს. ესე იგი, ჩემთვის აქ ახლა თქვენ რაზეც საუბრობთ, ცოტა სტიგმასთან გვაქვს საქმე, ანუ ამათი რეინტეგრაცია არ არის. ანუ რა დონეზე არსებობს? ხო, რა დონეზე გვაქვს ეს სტიგმა, ანუ რამდენად ღრმა არის და ეს ინსტიტუციურად რა დონეებზე გამოიხატება შეიძლება? მე მგონი მიღებულობა ქუჩაში ცხოვრობ და მომუშავე ბავშვების მიმართ ზოგადად მე მგონია რომ ანუ არის ძალიან ზედაპირული ეს მიღებულობა რა ის ჩვენ ხვდებით მე მგონია რომ მარტო იმიტომ ახლა შეიძლება ძალიან ხმამაღალ რაღაცას ვაკეთებ და ყველა მასე არ არის მაგრამ მიღებულობა არის რომ ვაიმე რასაც ყალია ქუჩაში რომ მათხოვროს მაგრამ ამის იქით როცა ის უკვე უნდა მომიდეს სკოლაში და შენი შვილის გვერდზე დაჭდეს და შენ მას უნდა ასწავლო ან თქვა იქ პოლიკლინიკაში უნდა მოიცადოს რიგში ან ის აღარავის აღარ უყარია და არც ესეთი საყვარელი აღარ არის ხოლმე რა. ანუ რეალობა არის ესეთი რომ ის ბავშვი უკვე მოცემულობაში არის ჭუჭყიანი, საშიში, ცუდი, რაღაცას მოიპარავს და ასე შემდეგ. ანუ ეს ჩვეულებრივი დამოკიდებულება არის საზოგადოების.
ისიც რომ თქვა დღევანდელ სიტუაციაში თუ საზოგადოებას მართლა აქ ინტერესი ხო ამ პრობლემის და თემის მიმართ რატომ არ არის ბევრი ადამიანი აქზე შეეძლო აფხობნა ამაზე ვსაუბრობ ეს ყველაფერი არის ძალიან ზედაპირული ეს ინტერესი რა და ეს ბავშვები ბოლო ჩება რომ მხოლოდ რამდენიმე ორგანიზაციის პრობლემა გამოდის ისევე როგორც ის მინუსებიც იმ რამდენიმე ორგანიზაციის პრობლემა გამოდის და ეს ბავშვების არსებობაც ამ რამდენიმე ორგანიზაციის მოსაგვარებელი გამოდის და ასე შემდეგ. ანუ როცა UNICEF-მა ეს პროექტი დაიწყო ხო 2013 წელს ძალიან დიდი მზარდი ინტერესი იყო ამ პროექტის მიმართ, თუ ამ პროგრამის მიმართ და მაშინ ვსაუბრობდით ჩვენ ამაზე, რომ ეს არ იქნებოდა რომ 2015-ში ეს პროექტი რომ დამთავრდებოდა, ჩვენ უნდა მოგვეცვა 500 ბავშვი რეალურად ეს იყო ამ პროექტის და მოვიცავით კიდევ. აქ არ იყო იმაზე საუბარი რომ აი ეს არის მრავალმხრივი. კიდევ ერთხელ ვიტყვი, აქ ყველა სტრუქტურას უწყევს თავისი როლი უნდა ქონდეს. მარტო ფუჭის ბავშვებთან მიმართებაში არა, იდენტიფიცირებაში და არც ის არ არის სწორი, რომ მარტო მე არ ვარ სოციალური მომსახურების სააგენტოს ადვოკატი და არც დამშველი, მაგრამ მარტო სოციალური მომსახურების სააგენტოს პრეროგატივა არ არის. ანუ მათი პრეროგატივა, როგორც მეურვეობის და მზრუნველობის ორგანოზე არის კონკრეტული საკითხები და იქ რა ხარვეზებიც არის, ამაზე შეგვიძლია ვისაუბროთ, მაგრამ ის რომ თქვა მარტო სოციალური მომსახურების სააგენტოში უნდა ხორციელდებოდეს სოციალური სამუშაო და ის რომ სკოლამ რისკის ჯგუფებზე ინფორმაცია ისიც არ ვიცი დღესდღეობით ვის უნდა მიეწოდეს ყავს ესეთი რიცხვი რომ ისიც უნდა მიეწოდეს არა მეორე ეხლა თქო საზოგადოებას რომ რეგისტრირებად თუ შეიძლება რახანა მოხდით უბრალოდ რასაც არ შევეხეთ და საზოგადოების ჩართულობასაც ითხოვს ეს პრობლემა იმიტომ რომ მრავალშლიანია საკმაოდ და როდესაც მაიამ ახსენა რომ და აბსოლუტურად ვეთანხმები თუ ნდობაზე დამყარებული არ არის ბავშვის შენამდე მოსვლა შედეგზე ვერ გახვალთ რომ უბრალოდ გაიქცევა ძალითაც რომ წამოვიყვანთ მაგრამ იქ უნდა დავფიქრდეთ რას თავაზობთ ჩვენ ბავშვს ანუ კი რა თქმა უნდა ჩვენ თავაზობთ მას ყველაფერს მისი განვითარებისთვის მაგრამ ის სასწორზე დებს იმ შემოსავალს რომელსაც მოწყალებით იღებს და ქართული საზოგადოება არის საკმაოდ გულუხვი ხშირ შემთხვევაში და ბავშვს ამყარებს ქუჩაში მისი გაცემული თანხით ანუ საზოგადოებასაც უნდა მივაწოდოთ ერთობლივად ის მესიჯი რომ ბავშვს თანხა არ უნდა მისცე ამითი ბავშვს ტოვებ ქუჩაში ჩემს კოლეგებს რომ თუ პრევენციაზე არ ვისაუბრეთ, ერთი ბავშვის გამოყვანით მე მის ადგილს მეორე დაიკავებს და სისტემის თვალსაზრისით არაფერი ცვლილება არ იქნება. მაიამის რაზეც ისაუბრა, ეს არის პრევენცია უკვე როდესაც რისკ ჯგუფებთან მუშაობ, როდესაც ბავშვი რაღაცნაირად იდენტიფიცირებულია როგორც შესაძლო, რაღაცნაირად რისკის მქონე რომ შეიძლება გავიდეს ქუჩაში, თუმცა კიდევ უფრო ადრე შეიძლება მუშაობის დაწყება ზოგად მოსახლეობასთან და კონკრეტულად რაც გულისხმობ. აქამდე რაც ინფორმაცია გვაქვს და ისევ და ისევ ჩვენ არ აქვს სრულყოფილი ინფორმაცია მთელ პოპულაციაზე. ჩვენ ვიცით იმ ნახევარი, ისიც არ ვიცით ნახევარია თუ არა, ხო? იმ რაღაცა დიდი ჯგუფში როგორ ნაწილდება პროცენტულად და რა არის ქუჩაში გაშვების გაყვანის გასვლის ფაქტორები. მაგრამ ორი ფაქტორი ვიცით, რომელიც საკმაოდ ზოგადია და მთელ მოსახლეობაზე გავდივართ, ეს არის უკიდურესი სიღარიბე და ეს არის ძალადობა ბავშვის მიმართ. ეს ორი ფაქტორი უდავოდ არის ის ფაქტორი, რომელიც ბავშვი უბიძგებს, რომ გავიდეს ქუჩაში და იქ თავისი ცხოვრება დაუკავშიროს ქუჩას. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენი პასუხი სრულად ცილდება იმ ვიწრო ბავშვთა დაცვის რაღაც აღორძინებებს, რომელთაც ჩვენ ვცდილობთ უკვე ქუჩაში გასული უკიდურეს გაჭირვებაში ყოფილი ბავშვი გამოვიყვანოთ იქიდან. ანუ აქ ლაპარაკია, რომ ჩვენ როგორც საზოგადოება ვისწავლოთ ბავშვის ახსნის ისეთი ფორმა, როდესაც ბავშვის მიმართ ძალადობა არ იქნება ნორმალი და ჩვენ ვიცით, რომ დღეს ეს ნორმალი ჩვენ კვლევებმა ამას აჩვენა. ასევე აქ არის საუბარი, რომ შევქრათ ესეთი სოციალური დაცვის სისტემა ქვეყანაში, რომელიც კარგად დაინახავს ბავშვიან ოჯახებს, მოწყვლად ოჯახებს და სწორედ მათ იმ ეტაპზე დაეხმარება და გააძლიერებს, საერთოდ ეს საკითხი ბავშვი ქუჩაში გავიდეს თუ არა, იმისათვის რომ ლუკმაკული თავმატოს თავის მშეერ ოჯახს საერთოდ არ დადგეს. ამდენად ღონისძიებებს კიდევ უფრო მრავალფეროვანი აქ რა თქმა უნდა იქვე მივდივართ ეკონომიკური განვითარების პოლიტიკაზე, ხო გავდივართ ისეთ თემებზე, როგორიცაა რასაც ეძახიან ეკონომიკური ზრდა, რომელსაც მოსახლეობის ყველაფერი ერთვება. ხო, როცა ღარიბი ისევე როგორც მდიდარი ჩართული არის ამ ზრდაში თავის დოლარს ქმნის, შემოაქვს ოჯახს და ცდილობს რაღაცა თავის კეთილდღეობით ღირსეულად იცხოვროს. დღესდღეობით ეს ასე არ არის, რაღაცნაირად გამიჯნული არის, ერთი ჯგუფი მუშაობს, შემოაქვს შემოსავლები ბიუჯეტში და მე იმის გადანაწილება ხდება და მეორე ჯგუფი სამწუხაროდ აღიქმება მხოლოდ როგორც რაღაცა წნეხი საზოგადოების ერთ ნაწილზე, ხო? შესაძლებელია მოფიქრება და გააზრება ესეთი პოლიტიკის, როდესაც
ყველა თანაბრად შესაძლებლობის მიხედვით ჩაერთვება და რაღაცა თავის ძილს შეიტანს ქვეყნის განვითარებაში. შესაბამისად ეს წნეხი რომ გავიდეთ ქუჩაში და იქ რაღაცნაირად ვიარსებოთ, გადავრჩეთ, ეს წნეხი შემცირდება. და კიდევ ერთი თემა ბოდიში სიტყვა გამიგზავნა და არის სწორედ ის მეორე ნახევარი, რომელიც ჩვენ არ ვიცით. ანუ რეალურად ჩვენ არ ვიცით იქ ისევე განაწილებულია ბავშვები, ისევ არის 55%, 18-20 თუ საერთოდ რა ხდება იმ ჯგუფში, ვინ არიან ეს ბავშვები? რატო არ მოხდენ მობილური ჯგუფის თვალსაჩინოში? ხო, მხოლოდ იმიტომ რომ ღამე არიან, იმიტომ რომ მობილური ჯგუფები ნაკლებად მუშაობენ ხამე, ხო? შაბათ-კვირას, თუ რა ხდება, თუ ისეთ ქალაქებში სადაც ჩვენ არ ვართ. ანუ ჩვენ ძალიან დიდ ჯგუფზე კარგი წარმოდგენა რა ხდება, ვინ არიან ისინი, რამ გამოიყანა ქუჩაში და როგორ ცხოვრობენ ქუჩაში არ აქვს. ანუ ჩვენ ახლა სწორედ აი ჩვენ პარტნიორებთან ერთად ვცდილობთ რომ უბრალოდ ვიწყებთ კვლევას, რომელიც არის თვისობრივი კვლევა სამწუხაროდ რაოდენობის შესახებ ინფორმაციას არ მოგცემს, მაგრამ მოგცემს უკეთეს წარმოდგენას, იმედი გვაქვს აი სწორედ იმ მიუწვდომელ ჯგუფებზე და უკეთეს წარმოდგენას ახსებულ ჯგუფებზე, რომ უკეთესად დავგეგმოთ ერთი მხრივ პრევენციული ღონისძიებები და მეორე მხრივ სერვისები. იმიტომ რომ კიდევ ერთი თემა და აი ახლა ნამდვილად დავამთავრებ არის რომ არა მარტო ის 60-ანა გრძელვადიანი რომ ბავშვი გამოიყანო, არამედ როგორ უზრუნველყო მისი უსაფრთხოება ქუჩაში, სანამ ის ქუჩაში არის, ხო? აი ამ თემაზე რაღაცა უფრო არის მოქმედი შეიძლება ვეითარ ბოლო პრობლემა დავიწყო და რაც ახლა გაჟღერდა მარმინიტირების დამოკიდების კუთხით არ არსებობს ქვეყანაში არც კერძო არც სახელმწიფო კლინიკა, რომელიც მოემსახურება არასრულწლოვან მარმინიტირებებზე დამოკიდებულ არ თუნდაც ალკოჰოლზე დამოკიდებულ ბავშვებს. ჩვენ გვქონდა მწვავე შემთხვევები და ვერ მოვძებნეთ ვერც ერთი ესეთი კლინიკა, რომელიც მიიღებდა არასრულწლოვანს. ეს არის, ასე ვთქვათ, ნაპრალი, რომელიც საჭიროებს ამოვსებას. კიდევ ერთ საკითხს მინდა შევეხო აქ საუბრობთ. და როგორ გადაჭერთ ბოდიშით ეს პრობლემა თურქეთში? ანუ სერვისები არ აქვს. არავინ არ მიიღო, მიუხედავად იმისა, რომ ორგანიზაციულად ვიყავით, რომ თქვა დაგუფინანსებინა ეს პროგრამა, ამის მიუხედავად ვერავინ ვერ იყო ეს პასუხისმგებელი თავის სამინისტრო არ წამოვიდა, ჯანდაცვის ჩამოვარდა ეს შემთხვევაში. ჯანდაცვის სამინისტროს არ აქვს თავისი არაფერი რომ იქ დავუყავთ, ის არის ყველაფერი. და როგორ მიუწვდებათ ხელი ხო არც თანო ეს სისტემა? როგორ ახერხებენ აფთიაქში ამ კონკრეტული აბების შეძენას? სხვა უფროსი ადამიანების საშუალებით თუ პირადად თავად შედიან და ვიტულობენ აი რა იცით ამ შესახებ? წამლების ცვალებადობის დინამიკა არის ძალიან სწრაფი. ხო, სხვადასხვა წამალია, მუდმივად აღმოაჩენენ ახალ წამლებს და მოიხმარენ ამ წამლებს დიდი ნაწილის შეძენა ხმარდება თვითონ. აქ ერთის მხრივ თვითონ აფთიაქების პასუხისმგებლობაც არის, იმიტომ რომ ყიდიან, მიუხედავად იმისა, რომ არ აქვთ ამის უფლება, თუმცა მეორე მხრივ არც უფროსი მეგობრის მოძიება არ არის ხოლმე პრობლემა, მით უმეტეს თუ ის ამისთვის მიიღებს თავის დოზას. შესაბამისად ეს პრობლემა დგას ძალიან მწვავედ. მინდა კიდე შევეხო თვითონ ნივთიერებაზე ჩაგეკითხებით თუ შეიძლება, ანუ ესე იგი ეს წერო აღარ გასაგებია რომ აფთიაქებიდან და ეს ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერებები ეგრეთ წოდებული ბიო არის ამ ჯგუფისთვის. არ არის, იმიტომ რომ ფული თქვათ არ აქვს იმდენი და ნუ მე მაგალითად და ცნების ლირიკანდ ხელი არა ესეთი ესე იგი ანუ ისევ საფთიაქო სისტემიდან. სტიგმაზე როდესაც საუბრობთ და ამ ბავშვების საზოგადოებაში რეინტეგრაციის პროცესზე, აქ განათლების სამინისტროს მეორე შანსის პროგრამაზე საუბარი და მე წარმოვიდგენდი ვარ ჩართული მაგ პროგრამაში. საზოგადოების მიმღებლობა ამ ბავშვების მიმართ თავდება იქ, როდესაც ჩვენი საზოგადოების წარმომადგენლების შვილების კლასში ხდებიან ეს ბავშვები და ჩვენი ბავშვების კლასელების მშობლები დიდი პრეტენზიებით მიმართავენ და ეს ხმალაღობლები იბრძვიან, რომ ამ ბავშვებმა სასწრაფოდ დატოვონ კლასი, იმიტომ რომ ისინი თქვათ შეიძლება გამოირჩეოდნენ რთული ქცევით ან ჰიგიენის პრობლემებით და ასე შემდეგ. შესაბამისად, ანუ აი რადგან
ქალბატონმა ესაუბრებდა, რომ ზედაპირულია საზოგადოების ჩართულობა და როლი, აი ნამდვილად მაგის ხაზგასმა მინდა, რომ აი გაწყვეტილი ხუთი თეთრით მთავრდება და როდესაც რეალურად ჩვენ გვიწევს მათი შემოშვება ჩვენს სივრცეებში, აი იქ თქვათ იმართება ეს კედელი და თქვათ ვემიჯნებით აბსოლუტურად ჩვენ მოწყვლად ჯგუფებს. და კიდე ერთი საკითხი მინდა აქ მობილური ჯგუფების რაოდენობაზე და თქვათ სამუშაო გრაფიკზე იყოს საუბარი და გასაგებია რომ ეს არ იცი, თუმცა მარტო ამ რაოდენობას ზრდაში ანაცია არ არის, იმიტომ რომ მე თვითონაც მუშაობდი მობილურ ჯგუფში და ვიცი რა სირთულეებს წაწყდება მობილური ჯგუფი, არის შემთხვევები საკმაოდ დიდი რაოდენობა, რომლებთანაც მობილური ჯგუფი უბრალოდ უძლურია და თავისი რესურსით ვერაფერს ვერ გააკეთებს. მაგალითად ეს არის თუნდაც აზერბაიჯანიდან შემოსული კატეგორია, რომლებიც შემოდიან ძალიან კონკრეტული მიზნით აქ, რომ იშოვო ფული და ეს ფული მოახმარონ. ხო, ეს ფული მოახმარონ. შესაბამისად, აი თქვენ რომ გადახედოთ თქვათ სტატისტიკას ეთნიკური ნიშნით რა რაოდენობის ბავშვებმა მიიღეს სერვისები, ხო, იგივე თხრის ცენტრი, იგივე სადღამისო, ამ კატეგორიის, თქვათ, აზერბაიჯანიდან შემოსული ბავშვების რაოდენობა არის მინიმალური. ჩვენ ვოლდუჟენში მაგალითად სულ რამოდენიმე ბავშვი ყოლია ეს სადღამისო თავსაფარში. ქართველები კი ბატონო არიან, თქვათ, ბოშების წარმომადგენლებიც, რადგან ისინი უფრო აქ არიან დაბადებულები და უფრო მეტად ინტეგრირებულები არიან და ისიც არის, მაგრამ არა, თქვათ, ეს აზერბაიჯანის ქულები. ეს არის საკითხი, რომელსაც თქვათ, არასამთავრობო ორგანიზაციების და ვერც მობილური ჯგუფების დონეზე ვერ გადაუწყვეტ, ხო, ეს უკავშირდება რაღაც მიგრაციას, ქვეყნებს შორის ურთიერთობას და იქ რაღაც რეგულაციების დაწესება არ დაწესებას. სამალობაში და მქონია ესეთი შემთხვევა, რომ როდესაც ორი ორგანიზაცია გაერთიანებული ძალებით თავაზობთ დედას მშობელს, რომ სანაცვლოდ ბავშვთან ერთად არ გავიდეს ქუჩაში, გავუწევთ რაღაცა კონკრეტულ მხარდაჭერას, მაგრამ ეს დედა აკეთებს მარტივ გადათვლად, მარტივ ბიუჯეტირებას, ამის გაკეთება ყველა შეუძლია და მეუბნება ესეთ რაღაცას, რომ თქვენი დახმარება და რითაც ჩემი ძმების სარგებლო დაახლოებით გამოდის იმის 30%, რაც მე შემიძლია მატერიალურად ესე გამოვიმუშაო ქუჩაში ერთი დღე გავიდე და ვიშოვოს 50-დან 70 ლარამდე. და კი იმით რომ ბავშვი მჭირდა და კიდე უნდა გავაჩინო მომდევნო ბავშვი, იმიტომ რომ ესენი უკვე ძალიან დაიზარდნენ და ახლა მჭირდება კიდე უფრო პატარა რომ გავაჩინო და მივიღო ეს თანხა. მოკეთ ეს მარტივად გადასათვლელი ამ რაზე მინდა ყურადღება გავამახვილო ისევ საზოგადოების ცნობიერება იმ ხუთ თეთრთან დაკავშირებული, იმიტომ რომ ძალიან ცუდ საქმეს ვაკეთებთ ამით და ბუნებრივია იმ ადამიანის საკუთარ განცნობიერებული ვინც ამ ხუთ თეთრს იღებს, რომ ამით რაღაცა მოქმედებით კიდევ უფრო სიხარიბეს, კიდევ უფრო ვახანგრძლივებთ და ამ თემას მგონი ახლა ჩვენ უკვე დასასრულისკენ უნდა წავიდეთ, პრაქტიკულად არ ვიცი, მე მგონი ეს შესაშინებელი მესიჯიც არ არის კარგი, მაგრამ ბუმერანგივით მოგვიბრუნდება საზოგადოებას ყველა ის არარსებული პოლიტიკა და ის პრობლემა, რომელსაც ჩვენ ახლა საუბრობდით, როგორც ჩანს და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კონკრეტული მოქმედებები განახორციელოთ. აი მართლაც ორი სიტყვით რომ ბრძანოთ, აი რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც უნდა გაკეთდეს? მე ალბათ ვიტყვი, რომ მე მაინც დადებითად შევაფასებ იმ ბოლო წლებს, რომელიც 2011-დან რო შევადა, რომ საერთოდ არაფერი კეთდებოდა და ანუ დღეს ვართ კარგ გზაზე, თუმცა ცოტა ნელი ნაბიჯებით მივიწევთ. პრინციპში ვერც მივიწევთ, რაღაცა ერთ ადგილს ვდგებ, მე დავისურვებდი, რომ უფრო სწრაფად გადავდეთ ნაბიჯები და უფრო მეტი ყურადღება პრევენციას. პრევენცია არის ყველაფერი, ჩემი აზრით, ფუნდამენტალურად კიდევ ერთხელ ვუძახ პრევენცია და ოჯახის მხარდამჭერი მომსახურებები და რა თქმა უნდა ყველაფრის საფუძვლად სოციალური მუშაკების გაძლიერებული სისტემა. ანუ ეს არის ის, რაც არის არა მარტო ამ პრობლემაზე პასუხი. ანუ ჩვენ გაეროში კოალიციის სახით წარვადგინეთ ალტერნატიული ანგარიში ივლისის თვეში ჟენევაში და იქ ბოლოს შეგვეკითხა, რომ ერთი ძირითადი მთავარი პრობლემა, რაც ხელშეუწყობს გარკვეულ წელს. კიდევ ვიძახი, ეს არის სოციალური მუშაკების ინსტიტუტის გაძლიერება და სოციალური სამუშაოს ზოგადად როგორც
პროფესიის რაოდენობრივი, თვისობრივი, ხარისხობრივი ზრდა ქვეყანაში. და ნახეთ არ არის ბიუჯეტი ამაზე გათვალისწინებული, აი რა შეიძლება რომ სახელმწიფო მოქმედად მოახერხოს სოციალური მუშაკის ინსტიტუტის გასაძლიერებლად. არის ხა ბიუჯეტი არის თუ რამეს მე ვერ გეტყვით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სოციალური მუშაკები მუშაობენ ძალიან ბევრ მისნობრივ ჯგუფზე, უამრავ მისნობრივ ჯგუფზე მუშაობენ. რატო 25-მდე სხვადასხვა და პროფესიული გადაწყვეტა და აი ამ შემთხვევაში ხა ჩვენ პროგრამაში მუსაკა ბავშვებთან ფუნქციონირებს სამი მოდულური ჯგუფი და სამი სახელმწიფო 4 უკაცრავად ქუთაისის ჩათვლით, ქუთაისის ჩათვლით და 4 სახელმწიფო სოციალური მუშაკი. ანუ აი ეს რომ გაიზარდოს რაოდენობრივად, ანუ მიზნობრივი ჯგუფთან მიმართებაში და არ ქონდეს ერთ სოციალურ მუშაკს ბავშვებს პროფესიული გადაწვა, რა თქმა უნდა, იქნება უფრო ეფექტური ბიუჯეტთან დაკავშირებით. ну აი კონკრეტული რაღაც არის მობილებას და რა წინ გადადგმებს მე აი ამ საუბრიდან გამომდინარე ვფიქრობ რომ აუცილებელი